კერამიკარტი შეიქმნა 2006 წელს, მე და ჩემი მეგობრის მიერ. ჩვენ საერთო ღირებულებები გვქონდა, საერთო იდეები, გემოვნება. პროფესიით კერამიკოსები ვართ, ამიტომ ჩვენ ძალიან მოგვწონს ექსპერიმენტები და ეს ჩვენი საყვარელი საქმე და პროფესია ვაქციეთ ბიზნესად. ამ ეტაპზე ჩვენ გვაქვს ორი ხაზი: მხატვრული კერამიკა ინტერიერისთვის, მეორე ფუნქციური კერამიკა ყოველდღიური გამოყენებისთვის. ჩვენი შთაგონების წყარო არის ბუნება, კულტურული მემკვიდრეობა, ძველი ქართული ორნამენტები, ისტორიული ძეგლები. ჩვენთვის ძალიან საინტერესოა ფრესკების შეფერილობა, თუმცა შეიძლება რაღაც თანამედროვე დეტალებიც იყოს ჩვენი ინსპირაციის წყარო. ჩვენი სუვენირის ხაზი თბილისი ძალიან მნიშვნელოვანია ჩვენთვის, იმიტომ რომ ამ ნამუშევრებში არც ერთი დეტალი არ მეორდება, ამაზე დატანილია თბილისური აივნები, ჭიშკრები და არის ასევე რამდენიმე ჯილდოს მფლობელიც, როგორც კულტურული მემკვიდრეობის განვითარებაში შეტანილი წვლილისთვის. ჩვენი ძირითადი მომხმარებელი არის ქართველი. ვიღებთ ინდივიდუალურ და კორპორატიულ შეკვეთებს. ჩვენი სახელოსნო ყოველთვის ღია არის და ვიღებთ მომხმარებლებს, როგორც ქართველებს, ისე უცხოელებს. ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანია ხარისხი. ჩვენ მასალები შემოგვაქვს გერმანიიდან, თურქეთიდან, იშვიათად ვიყენებთ ადგილობრივ თიხასაც. საღებავებს რაც შეეხება, ძირითადად ჩვენ თვითონ ვამზადებთ ფერებს, ჭიქურებს, იმიტომ რომ ეს ძალიან მნიშვნელოვანია ჩვენი ინდივიდუალიზმისთვის და ასევე ნამუშევრები ბევრად უფრო საინტერესო გამოდის, როცა ყველა ეტაპი არის შენს მიერ შესრულებული. ჩვენ ვართ ასევე, რა თქმა უნდა, ეკომეგობრულები, ძალიან გვაღელვებს გარემო, ამიტომ ის მეორადი მასალები, რომლებიც გვრჩება, ეს იქნება ჭიქური, თიხა თუ სხვა, ყოველთვის ვაბრუნებთ ისევ წარმოებაში. კერამიკა არის უძველესი დარგი, მაგრამ დღევანდელ დღესაც არის ძალიან საინტერესო, აქტუალური და თანამედროვე. ჩვენთვის კერამიკაში მუშაობა არის ძალიან საინტერესო და ყოველი დღე არის სიურპრიზებით აღსავსე.